თითოეულ ქრისტიანულ ტაძარს თავისი საკუთარი განსაკუთრებული ისტორია აქვს. ტაძრის ისტორია კი ქვეყნის ისტორიაცაა, ამიტომ ყოველი ეკლესია საკუთარი, ამბით თავადაა ისტორიის მთხრობელი. თავისი განსაკუთრებული ისტორია აქვს თბილისის ლურჯ მონასტერსაც. თბილისის ძველ ტაძრებს შორის ერთ-ერთი განსაკუთრებული ადგილი უკავია ლურჯ მონასტერს, რომელიც მე-12 საუკუნით თარიღდება. სახელი ლურჯი მონასტერი ძველ ვერელებს შეურქმევიათ გუმბათის ფერის გამო. ისტორიული წყაროების მიხედვით ტაძარი სხვადასხვა დროს სხვადასხვა სახელით მოიხსენიებოდა. მტერთა შემოსევებისას დანგრეული ტაძრის აღდგენისას მას სხვადასხვა წმინდანის სახელზე აკურთხებდნენ. მე-16 საუკუნეში არსებული ბაზილიკის სახელი უცნობია, ხოლო მე-12 საუკუნეში აგებული გუმბათიანი ტაძარი წმინდა მოციქული ანდრია პირველწოდებულის სახელზე აკურთხეს. 1745 წელს ვახუშტი ბატონიშვილი ამ ეკლესიას წმინდა გიორგის სახელობისად მიიჩნევს და ლურჯ მონასტრად მოიხსენიებს, ხოლო მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ტაძარი წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელზე აკურთხეს. ისტორიული წყაროების მიხედვით გიორგი მე-12-ის მეფობისას, როდესაც თბილისში შავი ჭირი გაჩნდა, მეფის ბრძანებით სასწრაფოდ გაიხსნა საავადმყოფო ქალაქის მყუდროდ დაცულ ადგილას, ლურჯი მონასტრის ეზოში. თბილისის ლურჯი მონასტერი მე-16 საუკუნეში სპარსელების შემოსევისას დაინგრა და ტაძრის აღდგენა მხოლოდ 100 წლეულის შემდეგ მოხერხდა. მე-17 საუკუნეში ძლიერ დაზიანებული ტაძარი უგუმბათოდ აღადგინეს და შიდა სივრცეს ბაზილიკის იერი მიანიჭეს. მე-18 საუკუნეში ლურჯი მონასტერი გაბაშულთა საგვარეულოს ეკუთვნოდა. ეს რეგიონი, ეს ტერიტორია იყო გაბაშულების საცხოვრის. მთელი ეს ვერის ბაგის მიმდებარე ტერიტორია და აქ მეფე თეიმურაზ მეორის მოძღვარი ზაქარია გაბაშვილი ცხოვრობდა. მისი ვაჟი ბესარიონი აქ ამ ადგილებში იზრდებოდა. ტაძრის აღმოსავლეთი მდინარე მტკვრის პირას ადრე იყო თბილისელთა გასართობი თავშესაყარი ადგილი, რომელსაც სატივე ეწოდებოდა. პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არსებულ ეკლესიათა ბედი თავისი ტრაგიზმითა და აბსურდულობით ალბათ განსაკუთრებულია. დანგრეული ტაძრები უკეთეს შემთხვევაში სხვადასხვა ფუნქციის ნაგებობად გადაქცეული, დაკარგული და განადგურებული საეკლესიო ნივთები და სიწმინდეები, შეწყვეტილი წირვალოცვა. ეს არის იმდროინდელი რეალობა. არადა ქრისტიანული ტაძარი უბრალოდ არქიტექტურული ნაგებობა როდია, ის ცოცხალია. ტაძარში მისულ მორწმუნე ადამიანთა კრებული და მათ მიერ აღვლენილი წირვალოცვა ანიჭებს სიცოცხლეს ეკლესიას. თავად ეს კრებულიც ხომ ეკლესიად იწოდება. ამ სიცოცხლეში კი უმნიშვნელოვანესი როლი აქვს ქრისტიანულ ხელოვნებას, რომლის გარეშეც ეკლესიის ცხოვრება სრულყოფილი ვერ იქნება. საბჭოთა პერიოდში შეწყდა საეკლესიო აღმშენებლობა, მხატვრობა, მქანდაკებლობა, ჭედვა, ქარგვა და ყოველივემ 70 წელი მიიძინა. რუსული იმპერიის მართველობის პირობებში მეფის რუსეთის ხელისუფლებას ლურჯი მონასტერი დენთისა და იარაღის საწყობად უქცევია. მოგვიანებით საქართველოს გასაბჭოების შემდეგ კი აქ განუთავსებიათ სამედიცინო ისტორიის მუზეუმი და მოგვიანებით სამხერხაო, რომლის კვალიც დღესაც ამჩნევია ლურჯი მონასტრის კედლებს. 1848 წელს დადგა საკითხი ეკლესიისთვის თავისი ფუნქციის დაბრუნების შესახებ. 1860 წელს ვერის სასაფლაოს წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის მღვდელმა გრიგოლ ჭრელაშვილმა ინჟინერ-ტექნოლოგ ფონ ბიჰოლდის სახმარებით ეკლესიის აღდგენის გეგმა შეადგინა. დეკანოს გრიგოლ ჭრელაშვილის მიერ საქართველო იმერეთის სინოდალურ კანტორაში წარდგენილ დასკვნაში ნათქვამი იყო, რომ ტაძარი მხოლოდ მცირე შეკეთებას საჭიროებდა, რათა მასში ღვთისმსახურება ყოფილიყო შესაძლებელი. ხოვნით მიმართა კავკასიის არმიის მთავარშტაბს, დაეცალათ ეკლესიის შენობა, რაზეც უარი მიიღეს. სამხედრო უწყებამ ნაგებობა დიდი თხოვნის შემდეგ მხოლოდ 1861 წელს გაათავისუფლა და სასულიერო უწყებას გადასცა. მას შემდეგ, რაც 1871 წელს ტაძარი აღდგა, 73 წელს ეკუთხა ეგზარქოსი ევსევის მიერ, 80 წელს მოხდა ხანძარი და ტაძარი ჩამოიქცა ფაქტობრივად და შემდეგ მოაწყვეს რუსული არმიის საწყობი. საწყობი იყო იარაღის საწყობი და თვალწამის. ხოლო მოგვიანებით აი ტაძარმა რაც აღდგა მას შემდეგ, ტაძარი დასახლდა, რევოლუციის შემდეგაც იყო ფუნქციონირება, მსახურება, ღვთისმსახურება და მხოლოდ 30 წლებში შეწყვიტა ამ ტაძარმა თავისი ეს ფუნქციონირება და ამ ტაძარში გახსნილი იყო ქართული სამედიცინო მუზეუმი.
მალევე ტაძრის რესტავრაცია დეკანოს იოანე ბასხაროვის ხელმძღვანელობით საეპარქიო არქიტექტორ ჩიჟოვის პროექტის მიხედვით განხორციელდა. ეკლესიას დაადგეს ქართული ხუროთმოძღვრებისათვის უცხო ფორმის რუსული ხახვისებრი გუმბათი, რომელიც შეუსაბამობაში მოდიოდა ქართულ ხუროთმოძღვრულ ფორმებთან და ტაძრის იერსახეს მთლიანად ცვლიდა. ააშენეს ახალი კედლები და აგურის ფრონტონები, რომლებმაც არსებითად დაამახინჯეს ძეგლი. ამჟამად გეგმის წარწერებისა და პირანგის ქვემო ნაწილის გარდა გადარჩენილია აღმოსავლეთის შვერილი აფსიდის სარკმლის ჩუქურთმა. 1873 წელს ეკლესია იოანე ღვთისმეტყველის სახელზე აკურთხეს. ჩიჟოვისეული ხახვისებრი გუმბათი 1980 წელს კარვისებრი გადახურვით შეიცვალა. აშენების თარიღად მე-6 საუკუნე მიიჩნევა, რომლის ნაშთები შემორჩენილია აღმოსავლეთ ფასადზე. თავდაპირველად ტაძრის სახელწოდება ჩვენთვის უცნობია. მე-12 საუკუნეში მოხდა ტაძრის აღდგენა, გუმბათის დადგმა. მერე მე-16 საუკუნეში ხდება, რომ ტაძარი სამ ნავიან ბაზილიკად იყო გადაკეთებული და მოგვიანებით უკვე ქართული გუმბათი დაედგა. უნდა აღინიშნოს, რომ მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან რუსეთის შემოსვლის შემდეგ ეგზარქოსი ევსევი იყო, აი მის დროს იკურთხა ტაძარი და რუსული ხახვისებური გუმბათი დაედგა ტაძარს. ხოლო მოგვიანებით ეს მოეხსნა და ქართული გუმბათი დაედგა. ამიტომაც არის მრავალფეროვანი. ჩაწერილი ჯვრის ტიპის ნაგებობის გუმბათი აფსიდის შვერილებსა და დასავლეთით მდგომ წყვილ ბურჯს ეყრდნობა. საკურთხეველი გარედან მცირედაა შვერილი. სამკვეთლო და სადიაკვნე უაფსიდოა და სწორკუთხედში ჩაწერილი. საკურთხევლისა და პასტოფორიუმების თავზე მეორე სართულია მოწყობილი, რომელიც ინტერიერის სივრცისკენ სარკმლებით იხსნება. ტაძრის აღმოსავლეთ კედლის შვერილ აფსიდზე სამი სარკმელია მოცემული განიერ, უხვათმოჩუქურთმებულ საპირეში ჩასმული. თუმცა შუა სარკმელი ტრადიციულად არა ზემოთ, არამედ პირიქით განაპირა სარკმლებს ქვემოთაა მოცემული. შესასვლელი ეკლესიაში დასავლეთიდან და სამხრეთიდანაა. ამ უკანასკნელის კარის ტიმპანში სამშენებლო ასომთავრული წარწერაა. ლურჯი მონასტრის სამხრეთ კედლის კარის თავზე დატანილია 9 სტრიქონიანი წარწერა, რომელიც მოგვითხრობს ამ ტაძრის სამშენებლის შესახებ. ამ ვრცელი წარწერის თანახმად ლურჯი მონასტერი აუგია მთავარეპისკოპოს ყოფილ ბასილის, რომელიც თამარ მეფის დროინდელი პოლიტიკური მოღვაწის აბულასანის ძმა ყოფილა. 90-იან წლებში ტოტალიტარული რეჟიმის გაუქმების შემდეგ ეკლესიებში განახლდა მსახურება. ტაძრები ფუნქციურად მათ ბუნებრივ პირვანდელ მდგომარეობას დაუბრუნდნენ, მაგრამ სიწმინდეები, ჯვარხატები, სხვადასხვა ლიტურგიკული დანიშნულების ნივთები ეკლესიათა კუთვნილებას აღარ წარმოადგენდა. მრავალი დაიკარგა. მეორე ნაწილმა კი, რაც ქართველ მოღვაწეთა დიდი ძალისხმევის შედეგად გადარჩა, მუზეუმებში დაიდო ბინა. განახლდა წირვალოცვა ლურჯ მონასტერშიც. ტაძარი თამარ მეფის დროს არის აშენებული, განახლებული უფრო სწორად. აქ ჰქონდა შესასვლელი კარიბჭესთან დასავლეთის მხარეს მიშენებული შენობა, სადაც დედოფალი ბრძანდებოდა და აქედან ისმოდა მსახურებას. დღეს საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში თანამედროვე ქრისტიანული ხელოვნებით დაინტერესებულ ადამიანს უახლესი საეკლესიო ხელოვნების თავისებური და საკმაოდ მრავალფეროვანი ექსპოზიცია გადაიშლება თვალწინ. ლურჯ მონასტერში თითქმის ყველაფერი ახალია. მოხატული კანკელი, ხატები, ტრაპეზი, დაფარნები, გარდამოხსნა, სახარება და ჯვრები. შესვლისთანავე თვალშისაცემია მოხატულობის მკვეთრად აქცენტირებული ეროვნული თემატიკა. ქართველთა განმანათლებლის წმინდა ანდრია პირველწოდებულისა და წმინდა ნინოს ცხოვრებათა ვრცელი ციკლით. ეროვნული თემატიკითაა გაჯერებული კანკელის მოხატულობაც. მის ერთ მხარეს ლაზარეს აღდგინების სცენაა, რომელიც იოანე ზოსიმეს ტექსტის „ქებაი და დიდებაის“ მიხედვით საქართველოს ეკლესიის განსაკუთრებული როლის შესახებ გვაუწყებს. ლურჯ მონასტერში არსებულ გამოსახულებათა უმრავლესობა სხვადასხვა პერიოდისა და სტილის ადრეულ ნიმუშთა მიხედვითაა შექმნილი. ამ საერთო განწყობაში მე-19 საუკუნის სამი ხატია ჩართული: მაცხოვრის ღვთისმშობლისა და წმინდა სერაფიმ საროველის. ლურჯ მონასტერში თითოეული რამ თანამედროვე საეკლესიო ხელოვნებაში მიმდინარე ტენდენციებს და იმავდროულად უახლეს ისტორიას ასახავს. ყოველი ეკლესია ხომ საკუთარი ამბით თავადაა ისტორიის მთხრობელი.